ნინი ბადურაშვილი ახალი სიმღერის პრემიერით რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ეწვია. სიმღერის სახელწოდებაა ზაფხულის საღამო. სიმღერას ეკა კახიანი მაია ჯაბუასთან ერთად ასრულებდა. ახლა უკვე ინტერპრეტირებულ ახალ ვერსიას ნინი ბადურაშვილი გვთავაზობს. სიმღერის ტექსტის ავტორი დათო ევგენიძეა. არანჟირება კი ზურა მახნიაშვილს ეკუთვნის. სიმღერა ეკუთვნის დედა ჩემს ეკა კახიანს, რომელიც დაიწერა ძალიან დიდი ხნის წინ, ალბათ არ ვიცი 20 წლის წინ. ღერო და ეკა და მაია დუეტი ჰქონდათ და რა ვიცი, ყველას უყვარს ეს სიმღერა და სულ მეუბნებოდა რომ მოდი გააკეთე ახალი ვერსია, მაგრამ აი რატომღაც არ მინდოდა, კი არ მინდოდა, უბრალოდ იმდენად მომწონდა ის ვერსია, რომ არის ხოლმე რომ ორიგინალი იმდენად კარგია, რომ არ გინდა რომ გააფუჭო, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვცადეთ დამიყოლია, ასე ვთქვათ. და ვფიქრობ, რომ ახალი უფრო საინტერესო, უფრო არ ვიცი, მაგრამ რამდენად საინტერესო ეგ ხავს სმენილი შეაფასებს, მაგრამ ახალი და საინტერესო ვერსია გამოვიდა. რაც შეხება არანჟის ავტორი და სტუდია, ყველაფერი ეკუთვნის ზურა მახნიაშვილს, ტექსტის ავტორია დათო ევგენიძე. შესრულების მხრივ, აი არ ვიცი, ჯერ ისეთი გაკეთების მხრივაც და ზურა ძალიან დაიტანჯა, იმიტომ რომ ჰარმონია არის ძალიან ისეთი რთული, ბევრი აკორდია, ფიქრობდა რა ვქნა, მოდი გავამარტიოთ ამდენი აკორდი, არ არის საჭირო, უბრალოდ რაღაც ცოტა მარტივად შევთავაზოთ მსმენელს და ძალიან ბევრი ვერსია გავაკეთეთ, მართალი რომ გითხეს, იმიტომ რომ რაღაცის ვაკეთებდით არ მოგწონდა და დაახლოებით ერთი ხუთი თვე ამ სიმღერას ვაკეთებთ და ნუ აი საბოლოო ჯამში გაკეთდა. საერთოდ ვფიქრობ, რომ ახალი უნდა გავაკეთოთ ყველამ, იმიტომ რომ კაია ძველი სიმღერები, მაგრამ საჭირო ახლის დაწერა და მე ძალიან მინდა, რომ იცი რა, ქართული მსმენელი საერთოდ არის ძალიან პრეტენზიული და მესმის რთულად იყარებენ სიმღერას, იმიტომ რომ ძველი მელოდია მაინც იციან ახსოვთ და რაღაც ახალი ვერსია მოწონთ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ მაინც ახალი უნდა ჩავწერო. კი, არის რაღაც კონცერტები შავ ზღვისპირეთში, როგორც ყოველ წელს, ისევე წელსაც და ამიტომ ველოდები აგვისტო, ივლისი. კი, სოლოც აუცილებლად ბენთან ერთად, ბენდის გარეშე. მომღერალი მსმენელს ახალ სიმღერებსა და ამ სიმღერებზე გადაღებულ ვიდეო რგოლებს პირდება. რაც შეეხება კონცერტებს, ნინის მოსმენა მსმენელებს ბენდთან ერთად და მის გარეშე შავიზღვისპირეთში წელსაც შეეძლებათ. შეგახსენებთ, რომ ნინი ბადურაშვილი ახალ სიმღერებს ახლო მომავალში აანონსებს.